ციფრული არქივი ჩვენთვის როგორც მომხმარებლებისთვის არის ის საიტები და აპლიკაციები, რომლებსაც ყოველდღე მოვიხმართ მათი მნიშვნელობის და დანიშნულების ხშირ შემთხვევაში გააზრების გარეშე. ციფრული არქივი არის მაგალითად სოცმედია, იმეილი, სხვადასხვა საძიებო სისტემები და მათი დანიშნულება არის მრავალმხრივი მომხმარებლებისათვის, როგორც არის ერთმანეთთან კომუნიკაცია, ინფორმაციის მიღება და გაზიარება, ასევე გართობა. ბიზნესისათვის ციფრულ არქივს მონეტარული დანიშნულებაც შეიძლება ჰქონდეთ. მაგალითად, სამიზნე აუდიტორიასთან დაკავშირება, ბრენდის ცნობადობის გაზრდა და ასევე გაყიდვების გაზრდაც. ციფრული არქივის გამოყენება ბიზნესისათვის მნიშვნელოვანი არის რამდენიმე მიზეზის გამო. პირველ რიგში, რადგან ინტერნეტის მომხმარებლების რაოდენობა ყოველდღიურად იზრდება, აუცილებელია, რომ არსებულ თუ მომავალ ინტერნეტ მომხმარებელს ჩვენი ბრენდი სათანადოდ გავაცნოთ. ანუ ჩვენი ბრენდი ონლაინ სწორად წარმოვაჩინოთ. ასევე არის მნიშვნელოვანი, რადგან შეგვიძლია, რომ გქონდეს პირდაპირი და ხშირ შემთხვევაში საკმაოდ პერსონალიზირებული კომუნიკაცია ჩვენს მომხმარებელთან. ასევე ციფრული არქივი შეგვიძლია აღვიქვათ როგორც ახალი ბაზარი, რომელიც უნდა ავითვისოთ და სათანადო კონკურენციაში შევიდეთ ჩვენს კონკურენტებთან. ასევე ციფრული არქივი სხვა არქივებთან შედარებით არის საკმაოდ დაბალბიუჯეტური და აქვს კარგად გაზომვადი შედეგები. შესაბამისად თქვენ ნებისმიერ წამს შეგიძლიათ გაიგოთ თუ რა არის თქვენი ძალისხმევის მონეტარული ღირებულება. ზოგადად ყველა ციფრულ არხს აქვს თავისი დადებითი და უარყოფითი მხარეები და ასევე ყველა ციფრულ არხს ჰყავს თავისი სპეციფიური მომხმარებელი. სანამ კონკრეტული ციფრული არხის მომხმარებას დაიწყებთ, მე გირჩევთ, რომ გააკეთოთ პატარა მოკვლევა იმაზე, თუ ვინ არიან ამ ციფრული არხის მომხმარებლები, ასევე საკუთარ თავს დაუსვათ შეკითხვა, თუ ვინ არის თქვენი სამიზნე აუდიტორია, რა მიზნები გაქვთ და რამხელა თქვენი ბიუჯეტი. და მხოლოდ ამის შემდეგ შეაფასოთ, არის თუ არა ეს კონკრეტული ციფრული არხი თქვენთვის რელევანტური. სწორედ ამ მიზეზების გამო არ არსებობს ერთი უნივერსალური ციფრული არხი, რომელიც ყველა ბიზნესს ერთნაირად მოერგება. ჩემი პერსონალური რჩევა იქნებოდა, რომ თქვენი ძალისხმევა მიმართოთ სოციალური მედიების მიმართულებით და ასევე თუ გეგმავთ, რომ ონლაინ გაყიდოთ თქვენი პროდუქცია, გააკეთოთ საიტიც, რაც არ გეგონოთ, რომ დიდხარჯებთან არის დაკავშირებული, რადგან ბოლო პერიოდში გამოჩენილი ინსტრუმენტების მოშვეობით თქვენ თვითონ სულ რამდენიმე საათში შეძლებთ, რომ მარტივად დააწყოთ საიტი. ციფრული არქივის გამოყენებისას სამ მნიშვნელოვან პუნქტს უნდა მიაქციოთ ყურადღება. კარგ კონტენტს შეუძლია, რომ მომხმარებელი სამუდამოდ თქვენი გულშემატკივარი გახადოს, ან პირიქით გული აუცროს თქვენს ბიზნესზე. ასევე მნიშვნელოვანია, რომ თქვენს მომხმარებელს ესაუბროთ მარტივი ენით და მარტივი ენით აუხსნათ მათ თქვენი ბრენდის ღირებულებები. კონტენტი არ უნდა მოაქციოთ ჩარჩოებში და გასახანი მისცეთ თქვენს კრეატიულობას. და ყველაზე მნიშვნელოვანი პუნქტი, რაც უნდა გაითვალისწინოთ ციფრული არქივის გამოყენებისას, არის ის, რომ იყოთ თანმიმდევრულები თქვენს ციფრულ კომუნიკაციაში. სამიზნე აუდიტორიის შერჩევისას მნიშვნელოვანია, რომ კარგად გავაანალიზოთ ის, თუ ვისთვის არის ჩვენი პროდუქტი განკუთვნილი და ჩავიდეთ დეტალებში, მაგალითად, როგორიც არის, რა სქესის არიან ისინი, რა ასაკი აქვთ, რა ინტერესები აქვთ, რა სახის განათლება აქვთ მიღებული, რაც მომავალში დაგვეხმარება რეკლამირების ინსტრუმენტის გამოყენებისასაც. დაბალი ბიუჯეტით რეკლამირებისას მნიშვნელოვანია, რომ ყურადღება გაამახვილოთ ადგილმდებარეობაზე და რეკლამა მხოლოდ იმ ადამიანებისათვის იყოს ხელმისაწვდომი, რომლებიც თქვენთან ახლოს იმყოფებიან.